მოგესალმებით ყველას, როგორ უკეთესო და განსხვავებული ფორმატით. და GDS-ის შუა დღე. გვიანი შუა დღე. აბა, ქეთო დააჭა. ჩვენ მზადვართ. რას გვიმზადებთ? ჩვენ გიმზადებთ არც თუ ისე ცნობილ ჩაკაპუტლეტებს. ჩაკაპუტლეტები როგორც ხვდებით არის? ეს არის იგივე, კატლეტებს რო ვეძახით, ხორცის მურთულებია, ოღონდ ჩაკაფულის ინგრედიენტებით. ეს იყო ქეთის იდეა. თავიდან ის რო გამიკეთეთ გაზაფხულის სეზონზე, ესე იგი შეთხზა ეს რეცეპტი და რო გამიზიარეთ ძალიან მომეწონა და გუშინ რო ვფიქრობდით, აი რა შეიძლება საინტერესო გავაკეთოთ, ქეთი, მოდი ჩაკაპუტლეტები გავაკეთოთ. რა თემატურად ეს ვეხელი კატლეტი იქნება, ჩვეულებრივი, იქნება ჩაკაპულის სოუსში როგორც არის. არა, მოდი დაცუნა კატლეტის ფარში, ანუ ხორცის ფარში, ამ შემთხვევაში შერეული ხორცის ფარში გვექნება შე დავებული ტარხუნით, მწვანე ხახვით, რომელსაც ეკლება ტყემლის ჩვენი მწვანე ტყემლის სოუსი. ხარ მოვიდეთ და მოგეხმაროთ. კი, სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ რომ მოასწროთ. კარგი, მოდი მაშინ ინგრედიენტები თვითხარი, ხო? ინგრედიენტები რო ჩამოვთვალოთ, ეს არის ესე ახალი ტარხუნა. ხო, მწვანე ხახვი, ქორფა მწვანე ხახვი, ნიორი, დაგჭირდება ასევე კვერცხი საფანელი და შერეული ფარში. ტყემალი უკვე სახლში თითქმის ყველას აქვს ახალი ტყემალი მომზადებული. შეიძლება უკვე გვიანია, მაგრამ შემონახული მშობლებს მაინც აქვთ ხოლმე ხირად. და ამ ყველაფრით მოვამზადებთ მშვენიალურ კატლეტებს ესე. აბა გაიხსენენ უცა დღეს რომ მკითხეთ ჩემი საყვარელი კერძი ქართული სამზარეულოდან, რა ვთქვი? ჩაკაპული. ძალიან კარგი რეცეპტია მართლა და რატომ? იმიტომ რომ მაღალზე კინათ? საშუალოდან მაღალზე. 10-დან 7 კაია? კი. 10-დან 10 გვინდა ჩვენ. ესე იგი ჩვენ მოგეხსენებათ ჯეიმი ოლივერის ორგანიზაცია აქვს ერთი დღე. წელიწადში ეს არის Food Revolution Day. როცა აი მის ელჩები სხვადასხვა ქვეყანაში ვერთიანდებით ხოლმე და პარალელურ რეჟიმში რაღაცას ვაკეთებთ. ყველა და მეორე სოციალურ ცენტრში ამას ვაკეთებთ ერთნაირი ჰეშტეგებით და რაღაცებით და ეხლა იყო დავალება რომ ბავშვებთან ერთად უნდა გადაგვიღო რაიმე ვიდეო. ტადა. ბავშვებთან ერთად უნდა გადაგვიღო რაიმე ვიდეო ძალიან ჯანსაღი სახელისო და თან ტრადიციული. ეხლა ვფიქრობდი ტრადიციული თან ბავშვს რო უნდა დას და დაგვიმთხოვა ის რომ გაზაფხული სეზონი იყო და მივხვდით რომ ჩაკაპული იყო უნიკალური, იმიტომ რომ უყარ ჩაკაპული და რამიცი არა არ ჯანსაღია ძალიან, იმიტომ რომ ცხიმი არ ქონო და მაინც და ხორცი ძალიან სასარგებლოა. კი, ძალიან. ღვინო, თედრ ღვინოში, ალბათ საწინააღმდეგო გვა არავის არა აქ, იმიტომ რომ ცოტა ცოტა. მე თვითონ ეს თან ცოტა არ ამოდუღდება ალკოჰოლი. კი, და ალკოჰოლი ხრება და წვანილები the greens ეძახიან ისინი, აი შეაპარეთ ბავშვებს ეს წვანი ესე ისაუბრო. კი, აბსოლუტურად. მაგზე კარგი, ალბათ ყემალი, არხუნა, ცოცხალი ხახვი და მოკლედ გამოდი და საუბრო. კარგი, მე მაყოფილები დარჩით და ბავშვები. ბავშვები ძალიან. რო ერთი ჭრა გქონდა, როცა ბავშვმა პირველად გასაჭირა ყემალი და ნახევარსაათი დაუბრუნდით, რომ ტირო რომ ამაში ცივი არაფერი არა. Всё, ეს წვანი ხახვი და მე მე დავიწყებ. და შენ უნდა შეაზავო ახლა ხო? აჩა ჩავსაქმეს ვავალებ. ხო, ცოტა რომ მაგიდა დაგისვაროთ არ გამგრასდები ხო? ველაფერი შეიძლება. უკვე გამოჩნდა ვინ არის შეფი ხო? მე მგონი ხე. მე ვარ მარი პილპილი აჩოზე. სუ შეფია აჩო. სუ შეფია. ნუ ხო ამბობენ მართლა და მგონია რომ აი ნუცასაც ხშირად უთქვამს ხანდახან კი არ ვეხმარებით ხოლმე პერიქით ხელს უშლით, როდესაც ვწtildeობ დახმარება და მარტო სამზარეულოში ბევრად უფრო კარგად გრძნობთ, როდესაც რაიმე კეთება. რეცეპტები რომელიც დაუშვათ ან მე კეთი ძალიან გვიყვარს და ვიცით რომ ის რეცეპტი ანუ ჩვენი გასაკეთებელია. რაღაც კერძი დაუშვათ. როგორც არის მაგალითად ჩილი კონკარნა ჩვენ ციგნში გვაქვს. ჩილი კონკარნა რომელსაც ტრადიციულად ვაკეთებ ხოლმე მე. ჩილი კონკარნაზე უნდა ვთქვათ ის რომ ეს არის კერძი რომელიც ჩვენმა ისეთმა მეგობარმა ისწავლა და გააკეთა რომელსაც თავის ცხოვრებაში ერბო კვერცხით არ შეუწოს როგორც სტანდარტულად როგორც აფასებენ ხოლმე დონეს ხო კულინარიასთან კავშირის. და ეს იყო ჩვენთვის ყველაზე დიდი მიღწევა ჩვენი ვიდეოების ჩვენი აქტივობის ესე ვთქვათ ზანიც სწორედ ეს არის, რომ ყველა ვისაც უყვარს, არ უყვარს, კარგად გამოდის, არ გამოდის, სანამ ციგნებს მიდაისაუბრეთ უნუც რაიმე. მე ვიფიქრე უცბად ხარ ჩამოვთვალო ინგრედიენტები თქო მაყურებელს. და შემდეგ გავცხრებოთ ციგნებს. და შემდეგ განვიხილოთ ციგნი. ესე იგი, ჩვენ ამ ჩაკაპუტლეტებისთვის უსწორეთ ქვის სახელი დაგვჭირდება დაახლოებით როგორც მე თქვენ გავიცით 1 კილოგრამი შერეული ფარში დაგვჭირდება ტარხუნა, ერთი დიდი კონა, 500 მილილიტრი ტყემალი, 1-2 კბილი ნიორი, 1 კონა ტარხუნა, რამე ხარ გამოჩა? ხახვი, ხახვი, ძალიან ბევრი ალბათ მესამედი.
Բեր ադամիանս դա անակրև ամկերցի դա գաղոգն էպ։ Սվաշորս կարտութը ձան ախվոսկաս։ Այդ կարտութը ձան ախվոսկաս։ Հոբիո մեծ էրթատ դավոտ խոյլախով։ Հորձիա, լոբիոա, դա ասպտավարի է ծխարի է, սախ միտարը դելի է, արմշով ապս տեկսասուրից, իմի տորով սակումիս դա լոբիոս գարդա առապերի արքոնդած վիտոմ դա իմ ուբեդուր եպս դա ամդրով մեր ամդիների խալուսությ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  Այս աշվալով որձի այգուլիս խմեպա, սիրտուլիսը միս միխետույիտ գոգս, որձիած մոցեմուլի է, թուխետով դանը չանգալիս ալսատիսի, հասի մտավարի է, հատ ագիջտեպը թամ ռեցեպտիս կակետեմ. Հասի գատվալիսին Այդա ձալի մոմցոս այս խատաշորիս այդ դոնեպիս միխայութի տրովարիս, դա ակի դեղունակ, իտխոտ կուշիտել դլիշ էսա, պրոգործայի է։ Ու պրեզենտած է խանաստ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 ա
მოახერხებს ჩვენს
ჩვენს ნახვას ირაკლი გოდერძიშვილი გაიცანით. რომელიც ასე თავგანწირით სუწუწუნეს რომ შიერი. ან პირველ გაგონდეს რომ ირაკლი სინჯავს ხო რასაც ამზადებს? პირველი ყოველთვის ირაკლი სინჯავს. არა, პირველი ჩვენ სინჯავთ. ვიდეოებიდან გამომდინარე თუ გახსოვთ ყოველთვის ყოველ დიდი ლუკმა მისი. ირაკლი გასაგებია და ისეც რა მეინტერესებს, ესე მგონია რომ ზარეულები ხშირად ხდებიან ის ადამიანები ვის ოჯახში, ვინმე ძალიან კარგად ამზადებდა ამ პირიქით, ვისაც ძალიან ცუდად ამზადებდა. ექიმი იყო ბაბუა და მე მამა და მე. დედა ჩემი ძალიან კარგად ამზადებს ამისო, მაგრამ საწუხარი არც ალია ხშირად მომზადების ის, ამიტომ ვერ დავაბრალებ ამას. მე სხვა შორის დედამისი ხო ნუსიდედრია ჩემი. და თავიდანვე კარგად გავუგეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ მე ჭამა მიყვარდა ძალიან და ის ძალიან კარგად აკეთებდა და დავიმოვი თავიდანვე ეს პრობლემა. ჯერ ხოლოდ ჭამა გიყვარდა და არა ზაფებაც. დიახ. მოკლედ მოხდა ისე რომ ჩვენი ესა რა ქვია ოცნება მე რა აი ძალიან კარგმა ხალხმა მას აკანუჯი დაგვეხმარა ამის გამო. საჩვენ ძალიან ძალიან ყველა დაგვეხმარა. ანუ ის როგორ არის ძალიან კარგი ჩვევა გვაქვს ქართველებს. ну ჯერ კიდე უგვაქვს ეს ერთმანეთის დახმარება ჯერ კიდე უგვიყვარს იმიტომ რომ გუშინ პრეზენტაციაზე აი რა გითხრა ყველა დაგვეხმარა ანუ ჩვენ მარტო ალბათ ვერფერს ვერ გავაკეთებთ ლისი გამოჩვა უბრალოდ დაგვითხოვართ და გითხრა რომ მოდით ჩვენთან გააკეთეთ არ არის პრობლემა იქიდან უნდა მოგვაწოდა მინდა ანუ ყველა ფერში დაგვეხმარნენ და ამდენი ემოციისგან ბოლოს უკვე ემოცია გამოიგელებს. და ამის მიშოვანია ჩვენ რომ ვიღეს გეხმარება. კი, მეტად მეტი მოტივაცია რეალურად პირველი ვიდეოს გადაღების შემდეგ, ანუ ხშირია ხომ ასე ბლოგებზე საქართველოში იწყებენ რაღაც აქტივობას, მაგრამ ძალიან ხშირად დიდი უარყოფითი ენერგია მოდის საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ კრიტიკულები არიან ქართველები. ხო, ჩვენ შემთხვევაში სრულიად პირიქით მოხდა, ჩვენს ესე ვთქვათ შეცდომებზე ძალიან დადებითად პასუხობდნენ, არა უშავს რჩევებს გვეკითხებოდნენ. ისეთი კითხვები მოდია, რაზეც წარმოდგენა არ ქონდა, მაგრამ სწავლობდით და მე პასუხობდი. ამიტომ საზოგადოება მოხსა ეს მუხტი, რომ წინ გადაგვეწდა და ნაბიჯებით, ან პრეტენზიას დღესაც არ ვაცხადებს. სამზარეულოში ხდება ყმოქმედება ყოველთვის. კი, კი. თავიდან როგორ დავიწყეთ? დავიდა სამზარეულო ესე იგი ქირით რო გადავიდო, გადავიდო, მაშინ დავიწყეთ ამ ყველაფერზე ზრუნვა და არ ქონდა ისეთ სამზარეულო, ანუ სადაც გადაღება შეიძლება და კედელზე ჩამოვიდეთ ჩვენი ქორწილის ბანერი. ანუ ქორწილში ქონდა ბანერი, სურათები და ქეთები, აქ ვედინგ ეწერა და ვედინგს ესე ქაღალდის ესა სპორტში რომ ეძა დავაკარე და cooking დავაწერეთ და კედელთან ვიგებდით ხო ვითომ ის ქონდა რა ქვია სტუდია მინი და ქონია ფილმი. და არა რეალური ცხოვრებაში არა. მე იცი რა მეღირსა სამზარეულო და ახლა სამზარეულოში. იცი რა მაინტერესებს კერძების რეცეპტები საიდან მოდის? კერძების რეცეპტები ანუ სხვა შორის ძალიან ხშირად ვუყურებთ უამრავ გადაცემას ჩვენ თვითონაც კულინარიულ შოუს არ უფრო ნაკლებად, უფრო ვიდეოებს ასევე ბლოგებს. სწავლობთ იქიდან ხშირად ქართულ რეალობას ვარგებთ, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გვიჭირს ზოგადად, როცა ნახავ სუნელების ჩამონაცვალს, რომელსაც საქართველოს ვერ იყიდი, ანუ ინგრედიენტებს, რომელსაც აქ ვერ იყიდი, ძალიან ცუდია. ვარგებთ ქართულ რეალობას და მე უკვე ინტაციას ვაკეთებ და ჩვენ თვითონ ვიგონებთ ხანდახან. მაგიტო გამოვცეთ მაგ სტილით, რომ ესე იგი წიგნში დავიცავით რამდენიმე ჩვენი ჩვენთვის განსაკუთრებული, ასე ვთქვით, ხედვა და პრინციპი. პირველი იყო ის, რომ ამ წიგნის გამოყენება პრაქტიკაში უნდა შეძლებოდა ყველას. აი, თუმცა მე რომელიც სამზარეულოში ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენც ეხლა დავიწყეთ, ჩვენც არ ვიცით ჯერ ყველაფერს, ჩვენც ვწავლობთ. ეს პირველი პრინციპი იყო. მეორე იყო ის, რომ რახან ჩვენი ვიდეოები და სტილი მოსწონთ. გადავწყვიტეთ, რომ როგორც ვიდეოებში ვლაპარაკობ და ემოციებად, ისეთივე ყოფილიყო ტექსტობრივადაც. ანუ ვერბალური ნაწილი არ ძალიან თავისუფალი. აი, აბა თქვენ იცით და ბუმ და აი ესეთი კონდანდრებული, რომ აი არ ინერვიულობა თუ დაგეწოთ, არ აუშო. თავარია ცოცხალი ხარ და ასე და ასე შემდეგ. და არა ბაუში იყო. ხო. არა, მაგრამ ეს და პროდუქტორის მსგავსი მოტივაცია სამზარეულოში. აი, ჩემთვის მაგალითად ვიღაც რომ მაქეზებს, რომ მე რა კარგია, მაინც რაღაცა ერთი არ გამომდიულზე მოვდივარ და მე უფრო არ დავმალავა ვიყი, რომ მე რაღაცა არ გამომდის ხოლმე ძალიან გული. მაგალითად, დღემდე აი რამდენჯერ მაქვს გაკეთებული ქეთს ერთ პირამიდს. დღემდე არ მახსოვს მე ამომიყონოს ნაღები. რა რა დედა როგორ ეწყობა მაგალითად ეს ჩატს იყო რაღაცა რომ იცი რომ არ გამოგდეს უკვე ფსიქოლოგიური ესეთი მირის გაქრა და იქ ძამე ნახრა უნდა გააკეთე უნდა მოეშვა თქვა რომ რა რა გააკეთა გიხვეწვი კიდე რა კიდე გააკეთე მოდი შეჭამ და ჩადი ეს კი აი ამი ამ ის უფრო კარგად
Ანუ ისე როლები მაინც როგორ არის გადანაწილებული? Კომპლექსში.
როლები არა თანაბრად გაქვერ ვიტყვით რა ანუ სრულად არის დაცული გენდერული ბალანსი კიდე კაი ეს ბანონი აქ არ არის ხა თორე ჩვენ სერვირებაზე ალბათ შეიძლება ჩოლებრივი ნახატი სურათ არა, არა, დავიწყეთ დაგემოვნება ხო? უცმით დააგემოვნე და გითხარი შენი. მე დიულმე. ჯერ ჩვენ. ესენი. ჯერ შეხები. კი. აკვანა ჩანკალი. მიუჭახოთ? ა ის ხო არა ჩანკა ჩანკაი მანდარი ჩვენ ყველაფერი ვიპოვეთ უკვე. ის ხა ვიგძეთ როგორ საერთოდ. ვალა. აბა. აბა, მე მეკითხა, რომ შეგაკეთეს კაფე. თვითონაც გაუკვირდა. ვიდეო შეგეძლებდა. ჩარა, კი. შეგეძლო, შეგეძლო ნიერთვათ. არა, გაიგეზდება. ნუც მიდი აბა შენი შეფასებაც და 00 დავასრულოთ. ხო, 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 ხო. იმედია რომ მოგეწონებათ. არა, ძალიან დიდი ავიღე. ეს გემრიელი არა დიდი უკმებით მოჭა. კი, ჩვენ საერთოდ ხოლმე არომატი ფანტასტიკურია. აბა, აბა, ძალიან მოეწონება. აბა. აა, ნაზია ძალიან კარგია. ჩაკაპულის გემო მომი. არის ჩაკაპული. ატლეტიც და ჩაკაპული. შემიძლია ძალიან გემრიელია. ჩემი ჯერია. წინ გაქვს ძალიან დიდი მომავალი. აბა, თქვენ, თქვენ. მოდი, მოდი, მივიდეთ, მივიდეთ მათო, მერე საკო და ბოლოს ძალიან გემრიელია. და ისა, ჩვენი რეკომენდაცია, არ ვიცი, შეიძლება დაგვითახება თუ არა, თეთრი ღვინო მშრალი ხომ მოუხდება ამას. აა, ისაბალი. მე უკვე დაგისხეთ და თქვენი საკარტული აქვს. აა, ჩანგალი, ჩანგალზე. ჩანგალზე. რა მოგაქვთ არ? ჩვენ სტუმრებს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა. რამდენია ელენე ძანებისთვის. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და გვიხარი რომ ჩვენთან ასეთი გემრიელი რა მოვამზადეთ, უბრალოდ მაკო თუ დაწოებს რამეს, არ ვიცი რა მიგდება, მაგრამ. აიო. ყოველ შემთხვევაში ჩვენც დავაგემოვნებთ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთ მოდი, მაშინ ჩვენ დავასრულოთ დავა შენი დღევანდელი გადაცემა. ესე ყვავთ შემდეგ დავამდე.